არაბული ქალაქების თემაზე. პირველი ორი კვირა უცებ რატომ ახმაურდა ლელო, TV პირველი. პირველი ორი კვირა შექმნა იმ ქვეტექსტის პროპაგანდა, რომ აი რაღაცა ლელო და კონსერვატორები ერთად შეიკრენ. და პრემიერმა მერე თქვა, რომ ვაფშე ლელოს აწეულია ეგ თემა რა, ნახევარი წლის და ორ კვირაში აი სრულად რატო ჩაიხსნა ლელო? სრულად TV პირველი რატო ჩაიხსნა ამ თემით? ერთი ხმას რო აღარ იღებენ მიგრაციის საფრთხეზე არაბულ ქალაქებში. 7 დეკემბრის აქციას კი არ გაუშუქებენ. 7 დეკემბრის აქცია 10 წამით არ გაუშუქებია. ყველაზე მსხვილი აქცია ამ თემაზე. 10 წამი არ გაუშუქებია TV პირველ. ეგ რანაირად მოხდა ხაზარაძის დაფინანსებულ TV პირველზე, ხაზარაძის, რომელიც საარჩევნოდ გამოუშვეს იმისთვის, რომ არჩევნებში მიეღო მონაწილეობა. შემთხვევით ისე ხო არ მოხდა, რომ გარიგებულები. და რა არის? აი ეგ რაღაცები გვიკბინეთ, რაღაცები გვაკრიტიკეთ იმისთვის, რომ მე ვიძახო, რომ აი რაღაცა ნაცების პრობლემაა და ნაცების საფრთხე. აი მაგ დონეზე უნდა უკბინონ. ონ სტრატეგიულ საკითხში ჩვეულებრივად იმისი საქმე უნდა აკეთონ.